გამარჯობათ, თქვენ უყურებთ გადაცემა Weekends და მოგესალმებით ვილა ლაუნჯიდან. იმედია მოგეწონება ჩვენი ახალი სახლი. Შეგიძლიათ მობრძანდეთ აქ Weekendobit და გვხვდებათ ეს შესანიშნავი ინტერიერი თეთრ ფერებში. ჩვენ კი ვაგრძელებთ მუშაობას და ახლა გაგაცნობთ რა ხდებოდა თბილისში ამ Weekendზე. საერთაშორისო კომპანია მაქსიმუმი გარდა იმისა, რომ უკვე 12 წელია მოღვაწეობს სამოდელო, სარეკლამო და შოუ ბიზნეს სფეროებში, ამ ويكენდზე იუბილარი იყო. მაქსიმუმის დაბადების დღე მრავალფეროვანი შოუ პროგრამით ვილა ლაუნჯი ჩატარდა. Компания Максимумის პროფილია მსოფლიოს ვარსკვლავების დიჯეების საზღვარგარეთის პოპულარული მსახიობებისა და მოდელების მოწვევა 1998 წელს დაარსდა და უკვე 12 წელია მსოფლიოს 14 ქვეყანაში მოღვაწეობს. ხუთშაბათს ვილა ლაუნჯში მაქსიმუმის ხმაურიანი დაბადების დღე აღინიშნებოდა. ივენთი მრავალფეროვანი შოუ პროგრამის გამოირჩეოდა, მონაწილეობა მიიღეს ბევრმა ნიჭიერმა მომღერალმა და მოცეკვავემ. ასე რომ ვულოცავთ კომპანია მაქსიმუმს ჩვენს გადაცემა ويكენდი და კარიერა in Slasus Rep. Trevor Scooby, the mess, Chris Witzkept, Rats, I said, I Taramos, the Mohdet, we are lounge, Zalekai Partiada, Zalin did Siamon a bit with a contact. Tebas, I get on Maximum, Certi Pilialis, presentations to it, Saramos Dava, good one day with Maximum. Saramos, it's all a Biarian, Trent, the company has done, we said, and I'm not, and I'm strong, Labio Desma, oil company, you know, it's weird. გავატარეთ ერთი დაუჭყარი საღამო. რა ვიცი, ძალიან კარგი გარემოა და უსურვებს არმატებებს და წისქვილს. კი, ძალიან მიხარია ესტრები ამ ღონისძიებას და საერთოდ უშუალოდ გვარია თქვენი გადაცემის მოკარში და ძალიან კარგია. დღეს მომღერლების ვიმყოფები და აქ და რამოდენიმე სიმღერა შევასრულეთ. იმედი ნამდვილად ეს კიდევ უფრო გაალამაზებს დღევანდელ დღეს და ყველაფერი როგორ კარგად დაიწყო, ისევე კარგად დასრულდება. ამ ويكენდზე ჩვენი გადაცემა ძირითადად ჩარდენის ტერიტორიაზე მუშაობდა. ახალი გახსნილი კლუბი იუნიკი პარასკევს ქველმოქმედებას ეწეოდა. გიორგი თოფურიას და ბესო გოგილავას წინა საღდგომო იდეა ქველმოქმედება კლუბში. ამ დღეს შემოსული თანხა მიუსაფარ ბავშთა სახლს მოხმარდა. გართობა და კეთილის საქმე პარალელურად. ყველა მიცის, რომ კლუბში გართობა ძვირი სიამოვნებაა, ასე რომ ვისაც საკუთარი ფინანსები არ ენანება, პარასკევს ახალგაზრდა კლუბ იუნიკში მიუსაფარ ბავშთა სახლს შესწირეს. რაჯობია თან გართობას და თან კეთილის საქმის კეთებას იფიქრეს ორგანიზატორებმა და წინა საღდგომოდ მშვენიერი საქველმოქმედო საღამო ჩაატარეს. რას ველოდოთ თქვენგან აბა? ანუ დღეს ჩვენ ველოდოთ ძალიან კარგ გართობას, ბევრი მომღერალი ყავს, MC ყავს, როგორც ყოველთვის MC Smiley, DJ Graffiti, Bessy, ასევე არიან Eliava Street Boys comedy show-ის ბიჭები და რაც თავი ეს იდეა წარმოიშვა იმის გამო, რომ დახმარებოდით გდანში უდედმამო, ესე ვთქვათ, ბავშვებს. ჯერ კიდევ 12 საათია და ნახოთ აბა რამდენი ფული არის შეგროვებული. ერთი წუთით, აი, უყურეთ. აი ამ აკვარიუმში ყრიან ფულს. კეთილი ადამიანები. და ძალიან კარგია, რომ ქველმოქმედებას ეწევიან ეს ადამიანები, თან მით უმეტეს წინა საღდგომოც ბესო. როგორ დაიბადა ეს იდეა, მომიყევი? როგორ დაიბადა წინა საღდგომოც, მე და გიორგი მოიფიქრეთ, უნდა ვეხმაროთ პატრონთა ბავშვის სახლს, მათ ჭირდებათ აშკარად ჩვენი დახმარება რა. ეს არაფერი ისეთი მატერიალური პატარა დახმარება, მაგრამ თავი ისინი სითბოს იგრძნობენ ჩვენგან, რომ მათზე ვიღაცა ფიქრობს. ფიქრობ ქველმოქმედებაზე. ყოველთვის შეძლებს აკვარად, რომ გავახარებ ყოველთვის და მონაწილეობას საქველმოქმედო კონცერტზე თუ რაღაც შეიძლება რომ დავარქვა ამ ზიარ ოდიცება. ყოველთვის ვიღებ მონაწილეობას და ძალიან სასიამოვნო საღამოა. ნახევარი დღესაც იმედია რაღაცა კარგი იქნება. რა რაღაც ბავშვების დახმარება, რაღაც ამაზია რა. თან აი როცა ერთობი ადამიანი ცოტა გაჭირებულ ადამიანებს ცოტა უნდა იყიდო რა, თორე ისე გაგიწდება რა ცხოვრება რა. დანარჩენი არა მომსაზრებას. ჩვენც ქომოქმედი ხარ დღეს? მე ანუ თანა პარტნიორი ვარ დღევანდელი საღამოს ბესოს და თოფურიას მეწყვილე ვარ ყოველთვის გიორგის. სულ მაგად გვერდში ვარ და დღევანდელი საღამოც ძალიან ლამაზი იქნება. ჩვენ ვფიქრობთ ქომოქმედებაზე. ქომოქმედებაზე რას უნდა ვფიქრობდე? რასაც ყველა კარგი ადამიანი.
ძალიან კარგია, ძალიან კარგი იქნება თუ ბევრი გაკეთდება საკულმოკმედო საღამოები. შემოთა ახლა დაფინანსება ეკნება პატრონო ბავშვთა სახლებს და ასე შემდეგ. მე ძალიან დიდი მომხრე ვარ ამის. I can't keep my mind off you. Who you at? Do you mind if I come through? I'm out of this world. ისევ Bad Smile Brothers-ი, ისევ შარდენი და ისევ Bamba Royale-ი. შაბათს Bamba-ში ამაიკის დროშის ფერებში გამოწყობილი ორგანიზატორები და DJ-ი ძირითადად Bob Marley-ის ჰიტებით ახურებდნენ საღამოს. განუმეორებელი პეიზაჟები, კაშკაშა ტროპიკული მზე, გასაოცარი ჩანჩქერები, მწვანე ხეობა, ოქროსფერი ქვიშის სანაპიროები, რეგი და რომი. ეს ყველაფერი იამაიკაა. ამ შესანიშნავი კუნძულის სახელით დასათაურდა ღამე Bamba Royale-ში. შაბათს ბამბასთან რომ გაგელოთ, აუცილებლად Bob Marley-ის და იამაიკისთვის დამახასიათებელ მუსიკის ხმას გაიგებთ. ეს მათ Bamba Royale-ში ჯამაიკა პარტი ყველაზე ფერადი, ყველაზე დადებითი არაბორობის საღამო, სადაც იქნება ჯამაიკური სტილის მუსიკა, DJ Alex, Bad Smile Brothers, ევანე საღამოს ამშვენებ. ეს უკრავ რეგის, რეგიტონს, დანსოს, ჰიპ-ჰოპს, ბაპატიე. Regi, regitoni, dansoli, sota mogvianebit, ukve hip-hopze sheuzdebit. Da chveni gadatsemis stumaria DJ Khasra, rogor khar. Gamarjobot, kargata. Rogor mogezona chveni akhali es sakhli. Zalya. Chveni sampleba. Pirlad var dges da fikrop ro ბედერია ლაუნჯებში ვთ მართლა. რაღაცა კაია ხო თეთრი ფერები. დიზაინი მართლა ნუ არ ვიცი. არ მინახავს თბილისში ხოლმე შემთხვევაში. ხო ძალიან დაუცლებლად. ლაუნჯს. ძალიან კარგი რომ ესე დადებითაც შეგვიფასეთ. და მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. და აი ეგრევე საქმეზე მინდა გადავიდეთ. შენ ხშირად უკრავ შარდენზე. ხშირად გიწევს მან თყოფნა და მინდა ეხა შევაფასოთ შარდენი. ვუთხრათ მაყურებელს რა ხდება მანდ. გარდა იმისა, ალბათ ყველამ იცის, თუმცა ვინც არ იცის, იმათ გავაცნობ და შევაფასებთ სპეციფიკა, სეგმენტი, ყველაფერი თავიდან დავიწყოთ. რა ხდება ხოლმე შარდენზე ღამე? ესე იგი, შარდენი ჩემთვის, მოდი ვიტყვი, რა არის ჩემთვის შარდენი. შარდენი არის ადგილი, სადაც შეხვდები ძალიან ბევრ მეგობარს, შეხვდები ძალიან ბევრ ნაცნობ ადამიანს. შეხვალ ძალიან ბევრ კლუბში, სხვადასხვა ადგილას, მაგრამ ფიქრობ, რაც ჩემთვის აქტუალური და მტკივნეულია, ნაკლებად მოისმენ მუსიკას. მუსიკას, რომელიც მართლა ღირებულია, შენთვისაც ამომა მისაღებია. ფიქრობ, შარდენზე არ არის მუსიკალური არჩევანი და ნაკლებად იკვრება, ესე ვთქვათ, ასე ჩვენ ვეძახით, რაც წინა გადაცემაზე იყო ძალიან აქტუალური ხარისხიანი მუსიკა. ეს არის მოკლედ რო ვთქვათ შარდენი, გასართობი ადგილი, სადაც ერთობა ნაკლებად მუსიკის ცოდნე საზოგადოება. და მუსიკის ცოდნე საზოგადოება ყავს ჩვენ? ჩემი აზრით ყავს და ცოტა და ზიანს ახლებში, იმიტომ რომ არ აქვს საშუალება რომ ას ნაუშნიკებით და უსმენეს ას და თავიანთ სტიქებში, ალბათ ეს ჩემი აზრია. თუმცა ბევრს ვიცნობ ისეც რომ მაინც დადის რაკნას. დადის, ნუ რაც არის არის. ერთობა ეს არის ჩვენ თბილისის დღევანდელი. სანწუხაროდ და შარდენს. ანუ შენ ესე აფასებ, რომ შარდენზე არის კარგი ატმოსფერო, თუმცა არ არის ხარისხიანი. შედარებით სხვა ანუ კლუბებისა, შარდენზე მოძრაობს შედარებით ნორმალური მასა, მაგრამ ნაკლებად ხარისხიანი მუსიკა იკრებოდა ერთხელ. და შენი აზრით? და შენი აზრით, შარდენზე რომ იკრებოდეს ხარისხიანი მუსიკა, ანუ ეგრეთ წოდებული ელექტრონიკა, რა ვიცი, ანდერგრაუნდი, იმიტომ რომ იქნებოდა ელემენტარული არჩევანის საშუალება, არის ახლოს ეს რამდენიმე კლუბი, გაქვს იმის საშუალება, რომ თუ თქვა ერთგან არ გესიამება, მოხვიდე მეორეგან ჩახვიდე. ეს დიდი პლუსია შარდენის, რომ რაც მოქცეულია ერთად რამდენიმე დაწესებულება, თუმცა ნუ ყველგან ერთი და იგივეა და ეს რა თქმა უნდა აფუჭებს ყველაფერს. და როგორ ფიქრობ, ხალხი არ მოაკლდებოდა შარდენს? იცი რას ფიქრობ, მე დიდი ხანია საერთოდ ამ კომერციულ მუსიკასთან დაკავშირებით, როგორც
რუსული სიმღერები აიკრძალა რესტორნებში, ესე რომ აიკრძალა სხვა ეს კომერცია და ეს აფსა ყველგან. Ну, ვიკი, შეიძლება ერთი თვე არ იყოს მუშაობა, რა საწავა ეს ხალხი. აჰა, მაინც მო. ისე რომ ვქნათ, ყველამ ერთად რო თქვა ამ პაპსის არჩევანის საშუალება არ უნდა მიიცეთ, იმიტომ რომ რაღაც ძალიან შემოვიდა, ძალიან აქტუალური გახდა და რაღაცა არავის არ არის ეს ასე ამ. ყოველ შემთხვევაში შენთვის არ არის, იმიტომ რომ შეიძლება მეც იძულებული ვარ მემართო ამ ესე თქვა კომერციულ მუსიკას, რაც ას თუ ისე სახარბიელო. აი ხა უნდა მეც ქვა შენც ხო გიწევს პაპს? ხო მიწევს, აი მიწევს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ესე რომ ნუ არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფს, მაგრამ ვიცი პროდიუსერები რომლებიც თავიანთ მუსიკის გარდა არაფერს არ უკრავენ და ამიტომ სამწუხარო ძიან სახში და ის უბრალოდ მე ცოტა სხვანაირი ხედავა გამოსენ დაკავშირებით ჩვენც ვილაპარაკეთ მაშინ რომ ხანდახან გვიწევს ისეთ რაღაც გაკეთება რაც არ ხსიამოს. შენ რო იძახი რომ კლუბებმა აღარ დაუშვან კომერციული მუსიკა. მე თქვენ ხუმრობი თქვი, მაგრამ შეიძლება ჩემი აზრით შესაძლებელია ესეთი რაღაც. და თქვენ დიჯეებმა რო უარი თქვა კომერციის დაკვრაზე? ესე რა ყოველთვის გამჩნდება რაღაცა ვინც ამაზე თანხმობას იწვის ესე თქვა და მივა და დაუკრავს ის. და ამით ჩემი აზრით არაფერი არ შეიძლება, არ გამოსწორდება. Ну, ჩვენ დიჯეებმა ყველამ ერთად რო ვთქვა თუ არის, თუნდაც ეხა მოდიან ისეთი თაობა, რომლებიც იხვეწებიან დაკვრაზე, ეს ვთქვა, ცუდად გამომდის შეიძლება თქვა, მაგრამ ვიცი რამდენიმე დიჯეი, რომლებიც ოღონდ დაუკრან, ყველაფერს უკრავენ და ვიცი რამდენიმე კლუბიც და ლაუნჯიც, რომლებიც არ აქცევენ ამას, ოღონდ იყოს კომერციული მუსიკა და არ აქვს მნიშვნელობა რა სახის მუსიკა იქნება, ვინ დაუკრავს და ასე შემდეგ. ხალხი მაინც ვიდის, მაინც ტაშპანდურია, მაინც არის გართულა. ტაშპანდური კარგია. ან ტაშპანდური ქვია ამას ჩემი აზრით. სხვას ვერ დავარქვი ვერაფერს. გასაგებია ესე იგი შენი მოსაზრება და გარდა იმისა რომ ხარ რაღაც გარკვეულ მტკივნეულ თემებს შევეხეთ, მინდა რომ ცოტა ხანი მაყურებელსაც შენს შესახებ ვუთხრათ. აი, ქასრა, როგორ დაიწყო დაკვრა? რითი დაიწყო? როგორი გემოვნება აქვს? ქასრა, ესე იგი რა ხდება? ქასრა ადრე დადიოდა, ნუ ადრე გულისხმობ დაახლოებით 5-6 წლის წინ დავიწყე, არა, 7 წლის წინ დავიწყე კლუბებში ესე ინტენსიური სიარული. ზოგან არ მიშვებდნენ, იმიტომ რომ ასაკის გამო ხარ ვარ დიდი. ზოგან არ მიშვებდნენ, ზოგან შევდიოდი მაინც უსმენდი, ნუ კლუბური მუსიკა მიტაცებს 12 წლიდან ესე თქვა. და უსმენდი, ნუ ადრე შედარებით დღევანდელ დღესაც ფიქრობ მართლა უკეთესი მუსიკა იყო, მაგრამ ჩემთვის იყო ცოტა ერთფეროვნება. და ანუ ბოლოსკენ უკვე ბოლო 2 წელი, არ ბოლო 3 წელი უკვე ჩავთვალე, რომ ჩემ ეძლო მე თვითონ იმდენი ინტენსიური სმენის შემდეგ უსმენ დავდიოდი, რაღაც მომინდა, გამიჩნდა იმის ამბიცია, რომ მე ყოფილიყავი იქზევით რაღაცა მეც მეთქვა, იმიტომ რომ ნებისმიერ დიჯეი თავისი სეტით რაღაცა ზეუნება სმენელს, რაღაცა თავის ემოციას გადმოცემს და იმდენად მომეწონა და იმდენად ჩართული ვიყავი, რომ გამიჩნდა სერიოზული სურვილი და იმის ამბიცია, რომ მე ყოფილიყავი იქზევით და რა ვიცი, ხა ზევიდან მოყურები. აი მე ნელ-ნელა გამომახსოვს ეს დასკვნა. პირველი ივენთი ჩემი იყო, აი ესეთი რომ მართლა დავდიოდი, გავაკეთე. აღარ მახსოვს. კლუბის სახელი, სიმართლე არა, რაღაცა ძალიან პატარა, უფრო კლუბს კი არა, სახაშეს უფრო გავდეს. შეეჯე ჩემ და გასაკვირად ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა, აღოთ ისე რომ აი დავდიოდი ქუჩაში. ვაძლევდი მოსაწვევებს ჩემი ივენთის და რომ მეკითხებოდნენ ვინ უკრავს, ვეუბნებოდი რომ მე უკრავ და აი ას როგორი ხ დიჯეი რომ ქუჩაში შეხვდა და იცია მოდი ჩემი მე ესე და ბიოთი რომ მოგაწოდო და ხო აი ხა მიხვალ ხა იფიქრებ რომ რა არის და აი ძალიან არ ვალოდი რომ მერე კი მივხვდი რომ ეს არ უნდა მექნა, მაგრამ მოვიდა ხალხი ალბათ გადამხედა ღმერთმა და ნუ ერთხელ ორჯერ ეგეთ პატარა უხეშად რო თქვა ზარბი გალოკებში უკრავდი და ნუ ჩემ და საბედნიეროდ ერთ-ერთ ივენტზე, არ ვიცი საიდან გაჩნდა ის ადამიანი იქ, რომელ რაღაცა კლუბის წარმომადგენელი, რომელსაც მოეწონა ეს მუსიკა, ეს სეტი და მითხრა რომ შემოთავაზა კლუბში დაკვრა. რა მუსიკით დაიწყე და როგორი მოხვედი პაპსამდე? აფსამდე მისულს ნუ მიწოდებ თუ შეიძლება, იმიტომ რომ ახლა გეტყვი რა ხდება. მისულს როგორ გულისხმობ, ვიცი იძულებით. იძულებით, ნუ პრინციპში შეიძლება აფს ვერ გაიძულოს, მაგრამ ეხა ვერ დავიჯერებ რომ მანქანაში თუნდაც შეენან ეს სახში არ უსმენთ ამ პაპსას. სახალისოა, ყოველთვის გასართობია, მაგრამ ნუ პაპსას კაი შეიძლება მოუსმინო
სახში მოусმინო მანქანაში, მაგრამ ფიქრობ კლუბი და DJ იმისთვის არ აქვს მისულ ხალხს შესთავაზოს რაღაც ახალი, რაღაც განსხვავებული. იმიტომ რომ თუ ადამიანი სახში ციგივე უსმინა, კლუბში ციგივე მოისმინა, ნუ არ არის სწორი რა თქმა უნდა. მაგრამ ნუ რა მკითხე? ეს არა მოიჭრება. ეგრე უსმინას წარვიძახი. ხო, რა გადაუხვი. საიდან დაიწყე? ჟანრით და როგორ მიხვედი იძულებულ პასამდე? ხო, მუსიკის მოსმენა რაც უნდა გასაკვირი იყოს, დაიწყე ტრანსის მოსმენა. ტრანსით, ნუ ტრანსი საქართველოში ძალიან ბევრს არ მოწონს. არ არის აქტუალური იმდენად, უბრალოდ ფიქრობ, რომ ტრანსი ასე თუ ისე აყალიბებს სმენას, ჩემი აზრით. და ბევრ ისე სერიოზულ პროდიუსერსაც უთქვამს, რომ ტრანსი ანვითარებს ხურს. ჩემ შემთხვევაშიც ვფიქრობ, რომ რაღაც ხრე ითამაშა როლი, რომ ჩამომიყალიბა საბოლოოდ ეს გემოვნება, მაგრამ რეალურად მე უსმენ პროგრესივს, მე მწონს პროგრესივი მუსიკა. და სახშის მუშაობ პროგრესივი მუსიკა. მომწონს პეჩაუსი, მომწონს პროგრესივი. ისეთ რაღაცას არ უკრავ, რაც მე ჩემს გემოვნებაში არ იდება. ეგეთ რაღაც არასდროს არ მიქნია. რომელიც არა ხარისხიანი კომერციაც არსებობს, მე აღნიშნე შენთან საუბარში ადრე, რომ არის ხარისხიანი კომერცია, არის ხარისხიანი პეჩაუსი. ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, რომ თუ კომერციაზე მიდგება საქმე, ხარისხიანი კომერცია დაუკრა, მაგრამ როცა კი მეძლება საშუალება დაუკრა ის, რაც მე მომწონს, რა თქმა უნდა, ამ შანსს ვიყენებ ყოველთვის. და კომერციამდე მიგვიყანა ისევ და ისევ ამ შარდენმა, ისევ და ისევ ბოდიშით და კლუბების ფლობელებმა, რომელიც მათ არ იციან არც კლუბის მართვა ჩემი აზრით, ესე ცუდად რო ვთქვა, და არც მუსიკის შეგრძნება, თუ რავი, რა დავარქვა. თამამი განცხადება იყო. როგორ შეიძლება შემთხვევით გახდეთ დიდი, რომ ეს კლუბში გადასვლა? ძალიან კინული თემაა ის, რომ დღეს ვღადაობენ, რომ ტაქსისტებზე მეტი დიჯეები არიან და ფეისბუქზე პოსტერიც დაიდო, რომ ადამიანი ცუდად არის, ყვება დახმარება ესეჭიროება და დგას ქალის თავი უჭირავს და ეკითხება ხალხს, რომ ვინ მე დოქტორი არისო და ექვსი ადამიანი დგას და მე დიჯეი ვარ, მე თუ რაღაც სიმსივნე წერება. არ ვიცოდი. აქ ყველა დიჯეი აღმოჩნდა და ვერავინ ვერ დაეხმარა იმ ადამიანზე. თითქოს ეგეთი სიტუაციაა თბილისშიც, რომ რაღაც რომ დაგემართოს, ვერავინ ვერ დაგეხმარა. ბერი სიმრალია. იმისი ხომ არა, რომ ძალიან ადვილია რომ გახდე დიჯეი. ეს დიჯეიც არის და დიჯეიც არის. ძალიან ბევრს გეთახმები. ბაზალენ ბერი იქმნებს DJ-ს ისე რომ აი ტრაქტორი, ლეპტოპი და დაუკრავს და სოთლის რომ DJ-ია. ჩემი აზრით უფრო მეტი რაღაცა DJ-ს, მეტი გამოცდილება, მეტი ცოდნა, მუსიკალური განათლება იმისთვის რომ DJ-ი გერქვას. ანუ რა არის საჭირო იმისთვის რომ გახდე DJ-ი, უნდა იყიდო მაკინტოშის ლეპტოპი და აყენო ტრაქტორი. მაკიც არ არის აუცილებელი, შეიძლება ჩვენი ლეპტოპზე ჩაწერო ტრაქტორი და მაკი ფუფუნება. მოდი ნუ ლაპარაკობთ ამაზე, თორე ხა ხალხი უცებს წავა გაიქცევა იყიდის ლეპტოპებს და გახდება DJ. არა, მოდი იცი როგორ დავიწყოთ. ესეთი ადგილიც არის. ჩემი აზრით პირველში უნდა გქონდეს მუსიკალური განათლება რაღაც დონეზე მაინც იმ სტილში თუნდაც რასაც ძალიან ბევრი DJ-ი რო კითხვა არის ის რას უკრავს. არის ის მიმდინარეობები და არა ისე თქვა. ხა მე არ გეტყვი და ამის სახელე DJ-ების სახელე. არა, ეს მე მინდა. ხოლმე დავასახელებ იმდა რომ კონკრეტულად ვერავინზე ვერ დაადებს, მაგრამ არსებობს ეს პრობლემა. როცა ვინც მისმენს, მიხვდება ვიდეც რა საუბარია. და როგორ უნდა აღმოიფხროს ეს პრობლემა? ის ხო არა რომ რაღაც უფრო რთულად მიღწევადი გახდეს DJ-ობა? სხვათა შორის საუბარი იყო ლიცენზიაზე DJ-ების. აჰა. და ეგ იდეა მომეწონა, მაგრამ ფიქრობ ვინ უნდა გაცეს ეს ლიცენზია? არ არის ესეთი კომპენდენტური ადამიანი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. DJ სკოლები გვაქვს ჩვენ. DJ სკოლები მე ვიცი რომ ადრე იყო ლაუდერი, რომელიც საკმაოდ პოპულარობით სარგებლობდა და კარგ საქმეს ემსახურებოდნენ, მაგრამ ვიცი რომ ეხა მგონი გაუქმებულია და ამჯერად არ გვაქვს არაფერი. ლაუდერი ვიცი. და მეტი მე ქართული DJ სკოლის შესახებ არაფერი ამსვენია. არის ვინმე DJ ისეთი, ვინც რაიმე სკოლა გამოიარა და ისე გახდა DJ კაცო? ну, чем скоро стучатствует, хавда ორი მოსწავლე, რომელიც ეს უკრავენ. აკაიქ და, რა ვიცი, წელიწადში შარდენზეც უკრავენ, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ხურობით, როგორც ასეთი ოფიციალური სკოლა გამოვლინდი, მე აბიცი არა, კურს დამთავრებული DJ. ყველა ესე რუსული ჟარგონი რო ხო სამაუჭკა, როგორც მე. დღეს ჩემი აზრით საჭიროა ესეთი დაწესებულება DJ სკოლა, სადაც მართლა სწორად ისწავლე და ეს დამახინჯებული არ იქნება. როგორცაც დღეს ხვდებით ზანგში რა გუბებში.
როგორ შეგრძნება როცა უკრავდა ხედავ რომ ხალხი ხალხს მოეწონა შენი მუსიკა ერთობია ძალიან მაგარი ჩემი აზრით აი დიჯეი ვარ ყველაზე მაგარი პროფესია იმიტომ რომ მინუსი არ აქვს ესე თქვა მაგ პროფესიას რა თქმა უნდა გულისხმობ წარმატებულ დიჯეის იმიტომ რომ გახარა მხოლოდ მასის წინაშე რომელსაც ნუ უკვე გულისხმობ წარმატებულ დიჯეის რომელიც უკვე ხალხს უყვარს უკრავ სიამუნებს ათასობით ადამიანს შენი საქმე რასაც აკეთებ უნდა პოპულარობა ვისარ უნდა ხდები პოპულარული რა თქმა უნდა და ამასთან ერთად თვითონ პროცესი ამ საქმისაც რა თქმა უნდა სიამუნებას განიჭებს მე ყოველ შემთხვევაში სიამუნებით უკრავ ხოლმე ყოველთვის და მორჩები ჰონორარსაც გიხდიან მადლობას გეუნებიან და უკვე ამზადები შემდეგი ივენტისთვის და ჯოდეს მე დაუტოვები ხარ ვინმე ჰონორარის გარეშე რა თქმა უნდა საქართველოდან არ მოვედი მაგას უკვე დაუტოვებ ესე თქო გადაუგდივარ რამდენიმე შემთხვევა მქონია ეს არ გადამრიო კი თემა. ესე იგი, დასკვნა ამ ყველაფრიდან, შარდენი ხელს უშლის საქართველოს მუსიკის განვითარებას, ხო? ელექტრონული მუსიკის განვითარებას დღესდღეობით შარდენი პირველი ხელი შეხედული ფაქტორია. შარდენის სიტუაცია და შარდენის კომერციული მიმართულება. გასაგებია. ასეთი იყო DJ Kasras მოსაზრება. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგიხდი მობრძანებისთვის. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო შეგახსენებთ DJ Kasra. ჩვენ გადაცემა ჩაიწერა Villa Lounge-ში და შემდეგ ვიკენდამდე გემშვიდობებით და აუცილებლად გაგაცნობთ რა იქნება, რა მოხდება, რა ღონისძიებები ჩატარდება თბილისში. ნახვამდის. გადაცემა ვიკენდის პარტნიორია Villa Lounge.